საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატი დავით ლორთქიფანიძევანის საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარის ნაციონალური მოძრაობის წევრ დავით კაკაბაძის ბრალის დამძიმებას ითხოვს. როგორც ლორთქიფანიძევანის რაიონის რაიონის გამართულ შეხვედრაზე განაცხადა დავით კაკაბაძემ, რომელსაც უფლებამოსილება შეჩერებული აქვს დოკუმენტები გააყალბა. კერძოდ 20 დეკემბერს გამოსცა ბრძანებულება, რომელიც ძველი რიცხვით 5 ნოემბრითაა დათარიღებული, როდესაც ის ჯერ კიდევ საკრებულოს თავმჯდომარე იყო. ბრძანებულების საფუძველზე მან თავისი სამსახურეობრივი ჯიპის ტიპის ავტომანქანა ნაციონალური მოძრაობიდან არჩეული ვანის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს გადასცა. დარწმუნდით, რომ მანქანა ფიზიკურად შეზენილია. თქვენ თვითონ დარწმუნდით, რომ მანქანა თვალით არ უნახია არც გამგეობის და არც სამაშველო სამსახურის არც წარმომადგენელს. და თუ ეს ბრძანება დაწერილია 5 ნოემბერს, ამას აქვს თავისი წესი. 5 ნოემბრიდან მომდინარე ეს მანქანა უკვე საფინანსო სამსახურს უნდა მოეხდინა მისი, ასე ვთქვათ, სხვა მესაკუთრისათვის გადაცემის დოკუმენტურად გაფორმება.